ევროკავშირმა სამეზობლო პოლიტიკის ყოველწლიური ანგარიში გამოაქვეყნა, რომელშიც საუბარია საქართველოში არსებულ პოლიტიკურ ვითარებაზე. ანგარიში ჟურნალისტებს დღეს ევროკავშირის ელჩმა საქართველოში ფილიპ დიმიტროვმა გააცნო. მასში ნათქვამია, რომ საქართველოში პარტიათა დაფინანსებაში არსებული შეზღუდვები არათანაბარ გავლენას ახდენს ოპოზიციურ პარტიებზე, რომლებსაც სახელმწიფო რესურსებზე ნაკლები წვდომა აქვთ. ასევე კვლავ დაუძლეველ პრობლემად რჩება სამართლიანი უფლებების უზრუნველყოფა. ანგარიში ცალკე თავიეთმობა, ასევე მედიის თავისუფლების საკითხს, ნათქვამია, რომ მისი დისტრიბუციის ქსელი ყველასათვის თანაბრად ხელმისაწვდომი არ არის. კვლავ დაუძლეველ პრობლემად რჩება. მე საკაბელო ტელევიზიები არ ავრცელებენ არაკონტროლირებად მედია საშუალებებს, განსაკუთრებით რეგიონებში და არა მარტო რეგიონებში, თბილისშიც. ასევე ის, ასე ვთქვათ, ობსტრუქციები, რომლებიც მოუწყეს მოქალაქეებს ნაციონალურ არქივებში. ცხადია, რომ ეს დიპლომატიურ ენაზე აისახა ამ დასკვნაში.